სადადის ჩალენჯი ხისმერის მოადგილე, როგორც ირკვევა ივანე ბურდული, რამდენიმე თვეა სამსახურში არ გამოჩენილა, თბილისში საარჩევნო პროცესებშია ჩართული და ჩალენჯი ხის მერიის კუთვნილ მანქანას არასამსახურებრივი მიზნებისთვის იყენებს. განცხადებაზე პასუხიც არ მომეწონა. ერთი თვის უკვე თვეებია მოქალაქეები უშედეგოდ ცდილობენ ჩალენჯი ხაში მერის მოადგილეს შეხვდნენ და რეგიონის საჭიროებებზე ესაუბრონ. ქრონიკის ინფორმაციით ივანე ბურდული ჩალენჯი ხაში სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების ნაცვლად თბილისში საარჩევნო პროცესშია ჩართული. სამსახურეობრივი გულგრილობის ფაქტს ემატება ისიც, რომ ბურდული მერიის კუთვნილ ავტომობილს არასამსახურეობრივი მიზნებისთვის იყენებს. ინფორმაციის გადამოწმება ჩალენჯი ხის მერიაში ვცადეთ, სადაც თავდაპირველად გვითხრეს, რომ ბურდული სამუშაო ადგილზე იმყოფებოდა. კომისიის მამაზე არის ეხლა ტყი. Ну, აქ არის ყოველ შემთხვევაში, ხო არ დავა. ტყი არ არის ახალი. აქ არის. ზუსტად 5 წუთის ინტერვიუ. აგერ არის, ხო ჩვენ დავალოდებით. აგერ არის კომისიაზე. მოგვიანებით თქვეს, რომ შენობა დატოვა, თუმცა ბურდული არც მოქალაქეებს უნახავთ და არც კამერებთან გამოჩენილა. არ არის შეგნებული. არ არის შეგნებული. შესაძლებელი გავიდეოდო. ქრონიკის კითხვებს გაიქცა ჩალენჯი ხაში ნაციონალური მოძრაობის მერი გია ხარჩილავაც. არის თუ არ მაინტერესებს უბრალოდ ველოდებით ინტერვიუზე. ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ივანე ბურდული სამუშაო ადგილზე თვეების განმავლობაში არ გამოჩენილა, ადგილობრივი საკრებულოს ქართული ოცნების წევრები ადასტურებენ. ამბობენ, რომ ბურდული ხალხის პრობლემების მოგვარების ნაცვლად თბილისში პოლიტიკური თანამდებობების გადანაწილებაზე ზრუნავს. ორ თვეზე მეტია ჩალენჯი ხაში არ იმყოფება, გადაადგილდება სახელმწიფო მანქანით, თვითონ არის თბილისში ჩასული, იქ ხელმძღვანელობს რომელიღაცა რაიონის შტაბს და არის პოლიტიკური საქმიანობით დაკავებული. ხოლო ის არა გათვითცნობიერებული, რომ არის საჯარო მოხელე, აბარია მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურა, არც ხალხი აინტერესებთ ამათ და ისინი არიან გადასული პოლიტიკური თანამდებობების გადანაწილებაზე. იღებს თუ არა პასუხისმგებლობას ნაციონალური მოძრაობა, კითხვით პარტიის თავმჯდომარეს მიმართეთ, თუმცა თინა ბოკუჩავა ქრონიკას დაემალა.